მაინც რა არის ეს ალკოჰოლი ხალხო რა. აი რომ მოგინდება ხოლმე და რომ ჩაუწვევი ხოლმე იქნება ეს ღვინო, ლუდი თუ არაყი და სხვაგან რო ხარ, სხვა პლანეტაზე რო ხარ და ყველაფერი რო კარგად არის რა. ან არის და ან არა კიდე ყველაფერი კარგად. მეორე დღე შენ თავზე ანახვა რო არ გინდა და აი სულ არაფერი დააშავო, მაინც რო გაქვს განცდა რომ რაღაცა ძალიან დიდი დააშავე. არა და რო ჩაუღრმავდეთ ამ საკითხს ალკოჰოლს და ზოგადად ალკოჰოლიზმს ძალიან შეგვაშინებს და ვერაფერს კარგს ვერ დავინახავთ ალკოჰოლში, ნამდვილად რომ ისეთი ღრმა ანალიზი გავუკეთოთ. მე ვფიქრობ, რომ საერთოდ ალკოჰოლი რაღაცა მეტაფიზიკური არსებაა ზოგადად რა. იმიტომ რომ დალევ ადამიანი და გაგვიგია ხო, სულ სხვა პიროვნებად გადაიქცეო. ეც მინახავს ასეთები. ალბათ მეც ეგეთი ვარ ხოლმე, როცა ვსვავ და ვთვრები. თუმცა მე მაინც ალბათ როგორც უმეტესობა ვთვლი, რომ კარგი ნორმალური თრობა მაქვს, რბილი ხასიათის, მამღერე და მამხიარული, მაგრამ არის მაინც უარყოფითი მხარეები. მართლა ვთვლი, რომ ალკოჰოლი ერთგვარი მეტაფიზიკური არსებაა, განყენებული ესე ცალკე, იმიტომ რომ ახლა წარმოვიდგინე სულ რაღაც 9 საათში ადამიანი როგორც კი დალევ სასმელს ხდები სულ სხვა პიროვნება. ეცვლება ლაპარაკის მანერა, იწყებ ისეთი სიტყვებით ლაპარაკს, რომელიც სიტყვებითაც ფხიზელი არ ლაპარაკო. თამამდები ისეთ საკითხებში, როგორ საკითხებშიც და ქმედებებშიც შენ თავს ითამამის უფლებას ფხიზელი არ აძლევ. გეცვლება სიარულის მანერა, ქცევის მანერა თავიდან ბოლომდე, სულ სხვა ტიპი ხდება, სულ სხვა ადამიანი, თითქოს დალევ და რაღაცა სხვა პროგრამა მოქმედებს. ამოქმედდება ხოლმე სხვა პროგრამა და ამ სხვა პროგრამით მუშაობს ადამიანი და 1000 გვარი მავნებლობები მოყვება ამას. თითქოს როგორ რაღაცაა, იცი? აი როგორ ხედავ, აი დალევ ალკოჰოლს და რაღაცა ერთგვარი დაცვის მექანიზმი გეხსნება და აბსოლუტურად თავისუფალი ხარ და ესეთი ხარ რა, როგორ თქვა. ადვილად დასაპყრობი და დასამორჩილებელი ხარ ნებისმიერი ვნებისთვის. ალბათ ეშმაკსაც ეს უნდა და სწორედ ამიტომაც ეკლესია გვეუბნება, რომ ზომიერი თრობა მოსულა, მაგრამ გადათრობით უკვე ეშმაკის ხდებიო რა და ვინახავს მართლა ეხა საკუთარი თავებიც გამოგვიჭერია, ხო? მართლა, რა ვიცი, აგრესიები, მრისხანებები, თუნდაც მრისხანება აგრესიას თავი გაანება, უბრალოდ გადაჭარბებული სმა, გადაჭარბებული ჭამა მერე, გადაჭარბებული საუბარი სხვისთვის დისკომფორტის შექმნა და ეს რაღაცა მეტაფიზიკური არსება გამოფხიზდები თავს განებებს და მერე გიტოვებს საშინელ სინდისის ქენჯნას, როგორც წეღანა ვთქვი. დააშავე რამე თუ არ დააშავე, მაინც საშინელი განცდა გაქვს იმისა, სირცხვილისა და კომპლექსი გაქვს. თითქოს რაღაცნაირად აი როგორ თქვა, ჩემი პირადიდან მინდა გამოვიდი, აი თითქოს ზუსტადიც არაფერი დაგიშავებია. პირიქით კარგი აკეთე. რაღაცებს შულებს ფულები აჩუქე პირობითად. ცოლს რაღაც აჩუქარი გაუკეთე, მშობლებს მოეფერე, მეგობრებთან იცინე მხევლი, მაგრამ მაინც გტანჯავს რაღაც, იმიტომ რომ შენი ბუნებრივი მდგომარეობიდან გამოხვედი, დატოვე სხეული, წახვედი სხვაგან და რაღაცნაირად ხვდები, რომ აი ეს გტანჯავს, რომ აი ეს ბუნებრივი მდგომარეობა, შენი ბუნებრივი მდგომარეობა იმ მომენტში დათრგუნულია, დაჩაგრულია და ცოდვა და მარტოა. აი ამ მეტაფიზიკურ არსებასთან. ალბათ ალკოჰოლური მდგომარეობა ერთგვარი დემონიზაცია, ანუ ადამიანი ემსგავსები მართლა რაღაცა არსებას, რომელი არსებაც შენი ვენებით შენში შემოდის და თავნა ბოლომდე შენზე კონტროლს იღებს. მართლაც მასია, ხო? სოფხედელობა გეცლება. გამბედაობა გემატება. ფრონტის წინა ხაზზე მოსული ამბავი იყო ალკოჰოლის გაგზავნა და ამის გამო ხორბლის მარაგების შესყიდვებიც კი ხდებოდა, რომ ალკოჰოლი ქონოდათ. ნუ იქ სხვა აქც იყო ერთგვარი ბლოკადის იდეით და შიმშილობის გამოწვევა, მაგრამ ალკოჰოლით მომარაგება საკმაოდ ისეთი აპრობირებული მეთოდი იყო და რა ვიცი, ახლაც არის თუ არა, არ ვიცი.
სიმამაცისთვის. ასე რომ მე კიდე ჩემი თავიდან გამოვალ და ვიტყვი რომ ნამდვილად არ მაქვს ესეთი სიმთვრალე რომ დავთვერი და მე რაღაცის შემწყოსან თუნდაც რაღაც ესეთი პასუხისგებლობის ქვეშ დავდგე რომ აი ეს როგორ ქენი ბიჭო არც კი მქონია მსგავსი ჩემ ცხოვრებაში არასდროს მაგრამ მაინც ვიტანჯები ხოლმე იმის განცდით რომ რაღაც დავაშავე თუნდაც იმიტომ რომ ისეთი ფული დავხარჯე რომელსაც არ უნდა შევხებოდი ყველაზე საშინელება და წინ რო კიდე მთელი რაღაცა 1 და 2 კვირა გიდევს და ფაფუ გაქრა ფულებით მაგაცებთან ლოთაობაში რა ვიცი ალკოჰოლი მე ვფიქრობ მართლა ერთგვარი არსებაა ალკოჰოლური რაღაცა ანუ არსება რა თვითონ ალკოჰოლი კი არა არსება ალკოჰოლით გამოწვეული შენი მეორე მე არის შენ თავის ყველაზე ცუდი ვერსია რომელსაც სიფხიზლეში ესე ბუჭაში მოიქცევ აკონტროლებ მაგრად ტუქსავ და როგორც კი ალკოჰოლის ქვეშ თრობის ქვეშ მოიქცევი ეს შენი მეორე მე პირიქით უკვე შენ თურგუნავს და შენს დადებით მხარეებს თურგუნავს და აკონტროლებს მას და აქედან მოდის ზუსტად რა ეს ხმის ტემბრიც კი გეცლება ადამიანს ბოსია ისეთ სიტყვებით იწყებს საუბარს ამ სიტყვებით საუბარს არაზოს რო არის კადრ ფხიზელი მაგრამ მოდი დადებითი მხარეებიც ვთქვა ისეთ ბგერებს ვიღებ პროცავთურები რომელ ბგერებსაც ხალხურ სიმღერებს გინდათ ჩემთვის პიანინოს დავუმღერი რომელსაც ფხიზელი ვერ ვიღებ ამ ბგერებს ზოგჯერ ისეთ გადაწყვეტილებას მიიღებ ალბათ ფხიზელი რო არ მიიღებდი და ეს გადაწყვეტილება სწორი იყო პრინციპში ჯულის კანონში გვიწერია კიდეც ცოტა შეიძლება დააბნიოს ზოგიერთი ადამიანი მოდი არ ვიტყვი რომ ანუ ღვინის მოძულე ადამიანზე მაგრამ ეს არავითარ შემთხვევაში ისე არ არის ნათქვამი რომ ლოთი უნდა იყო ადამიანი მოკლედ ასეა ზომიერება ყველაზე დიდი რამ არის ადამიანისთვის მონოპოლარი არ არის პირდაპირ დევს ზომიერება და ამის კონტროლი ან იცი ან არ იცი თორე ზომიერება დევს ჩვენში რასაც ჩვენი სინდის ნამუსი და ჩვენი მუცელი ვკარნახობს ეგრეა რა